დღეიდან 14 ივნისიდან იწყება მომლოცველობითი მსვლელობა დავით გარეჯის გზა. თემაზე სტუდიაში ჩაგვერთვება კოდორის ხეობის მთავარანგელოზთა სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გიორგი გურჩიანი. მოგესალმებით, თქვენ და სულიად საქართველოს ღმერთმა დაგლოცოთ და მადლის წყალობა დავით გარეჯის ამგვარო ჩვენ და სულიად საქართველოს. დიდი მადლობა მამა გიორგი, რომ მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. ხუთშაბათს აღინიშნება გარეჯობა, ანუ ამაღლების შემდგომი ხუთშაბათი არის გარეჯობა და როგორც ჩვენთვის ცნობილია, პირველად იწყება დღეიდან დავით გარეჯის გზა მომლოცველობითი მსვლელობა. თუ შეიძლება რომ გვითხრათ, ახლა სადბრძანდებით? მე როგორც ინფორმაცია მაქვს, მთაწმინდიდან დაიწყო მსვლელობა და აი ახლა სადბრძანდებით საინტერესოა და რას გვეთქვით? დიახ, ალბათ ელისაბედ, მისი უწმინდესი მოსაკურთხევით შანსა დაარსდა ეს ლოცვითი მსვლელობის გზა დავით გარეჯელის, ღირსმა დავით გარეჯელის, მაგრამ შანსა თქვენ მოგესალმებით, პანდემიის გამო ვერ მოხერხდა და წელს ისე საოცრად დაემთხვა აი გეუბნები, თუ აი ოდნავ არის რწმენა საჭირო, რომ ადამიანმა დაინახოს ის ასწაულები, რასაც ღმერთი აკეთებს. მაგალითად, რაზე გეუბნები, აი დღეს შვიდი კაცის შემადგენლობით საწმინდიდან ეს გზა დაიწყო, დავიძარით დავეშვით ბესიკის ქუჩით და ჩამოვედით, სადაც მამა დავიდი გარეჯელი ქადაგებდა, ლოცულობდა ქაშვეთის წმინდა გიორგის ტაძართან, დავილოცეთ იქ. მე გამოვიარეთ საპატრიარქო და დღეს არის ხსენება გარეჯ მოწამეების. მე-17 საუკუნის ლექთაგან მოწყვეტილების ეს ხუთი წმინდანი არის. ეს არის შიო ახალი, ორი გაბრიელი, დავით მწირი და პავლე. სასწაული ის არის, რომ საპატრიარქოს რომ მივედით, ერთი დიაკონი არის მამა ბესარიონი, მან მომილოცა შიო ახალის ხსენება და გამახსენდა, რომ მისი წმინდა თავის ქალა არის საპატრიარქოს ტაძარში. იქ გავჩედით, ეს წმინდა თავის ქალა გამოვაბრძანეთ და დავილოცეთ. ესე იგი, მამა შიო ახალმაც დაგლოცა ამ გზაზე და მიუყვებით გარეჯისკენ. ახლა ჩვენ უკვე შევდივართ რუსთავში. საოცრება კიდევ მოხდა, რომ ჩვენ ერთი კაცი უნდა წამოგვეყანა, ალექსანდრე ქვია მძღოლად, და მათ არ უშებდნენ სამსახურიდან და დღეს დილით რომ მოვიდა დაურეკეს, რომ სამი დღით არის კოვიდი გამოცხადებული და შეუძლია ვარ მოვიდესო. აი და შემოგიეთ რაღაცა დაგვა და კიდე დავით მცირის ხსენება, რომ დავით მცირი ნიშნავს აი რუსულად სტრანი, ანუ მოსიარულე. მამა დავითია ჩვენ და ხოლკონჯარი, ანუ ყველა ყველა გარეჯელები ვართ ჩვენ ამ სამი დღის განმავლობაში პრაქტიკულად. მამა გიორგი, მამა დავით კონჯარია ბრძანდება თქვენთან ერთად. რამდენი ადამიანი ბრძანდებით? ვინ არიან, თუ შეიძლება ჯგუფის წევრები მომლოცველობით? ჩვენ ახლა 7 ადამიანი ვართ სიმბოლურად, ყველა სასურველ პირობად ერთის გარდა, მძღოლის გარდა, და ჩვენ აი ელისაბედ, მე მინდა გითხრათ ასეთი რამ. ჩვენ როცა კურთხევა რომ ავიღეთ, ასე დაგლოსეს მღვდელმთავრებმა, მე უფე დანიელმა, თქვენ იცით რომ მისი ევანგელიზაციის თავმჯდომარე ბრძანდება მიტროპოლიტი დანიელი, ასე დაგლოცა რომ გველოცა დღეს განსაკუთრებით აქტუალურია ჩვენი ტერიტორიების საკითხი, ხო? ჩვენ და ზუსტად დავით გარეჯის უშუალო სიწმინდეებში შეეხო ეს საკითხი, ხო? მონასტრის კომპლექს ლავრას და დღეს ჩვენ ვიცით რომ თოფით და ხმალით ვერ გავმკლავდით წელს და აი სამშობლოს დაცვა დღეს არის ლოცვით, რწმენით, ჯვრის მადლით, წმინდა მამების ლოცვით და ჩვენ გთხოვთ ღმერთს, დიდი მამა დავით გარეჯელის ლოცვით უფალმა ღმერთმა საწინდარი ჩაეყაროს დღეს დღეიდან საქართველოს მთლიანობას, დავით გარეჯიდან აფხაზეთის სამაჩაბლო და ყველა ის ტერიტორია, როგორც ღირსი მამა გაბრიელი ბრძანებს ნიკოპსიიდან დარუბანდან განთლიანებული იყოს ჩვენი საქართველო, დედა ეკლესიაში მოსულ ყველა ადამიანი და დაროჩოს ღმერთმა მამა დავითის ლოცვით. ღმერთმა გისმინოთ, ღმერთმა გისმინოთ მამა გიორგი. თუ შეიძლება აი მარშრუტზე რომ გითხრათ, რა გზას გაივლით და როდი სრულდება დავით გარეჯის გზა? ესე იგი, ეს გზა დღეს ჩვენ უდაბნოს მონასტრის მიდამოებთან გავშერდებით, იმიტომ რომ ხვალ ნიონათლის ცემლის სახელობის მონასტერში ვწირავ. იცით როგორა, მე ყოველ დილას ვწირავ ჯერ აი ვთქვათ, მე ახლა გზაზე ვარ, მაგრამ ახლა უნდა დაუბრუნდე მამა დავითზე, წირვა უნდა ჩავატარო.
მერე ხვალ ნათლის ცემელში მერე კაკა დოდო გარეჯელი ზუსტად დოდო გარეჯელი ხსენება და დოდოს მონასტერში და შემდეგ 17-ში ხუჩაბა ჩვენ ვამა დავითის ლავრაში დავით გარეჯში დავასრულებ ამ გზას და იქ საზემო ლოცვა ჩატარდება და თბილისიდანაც შეუძლიათ ბევრი ითხოვს ჩამოვიდეს და დაესოს ამ ლოცვა წირვას. დიახ. ბაბა გიორგი, ზოგადად მინდა გკითხოთ ასევე მომლოცველობითი მსვლელობების მნიშვნელობაზე. თქვენ ბრძანეთ, რომ მეუფე დანიელმა დაგლოცოთ და იცის საზოგადოებამ, რომ 30 წელზე მეტია, რაც მიტროპოლიტი დანიელი ხელმძღვანელობს წმინდა ნინოს გზას, ასევე წმინდა ანდრია მოციქულის გზაზე დადიან მომლოცველები, წმინდა სიმონ კანანელის გზაზე და აი ეს ტრადიცია უკვე კარგახანია, რაც დამკვიდრებულია საქართველოში, აი რას გვეტყვით მომლოცველობითი მსვლელობების მნიშვნელობაზე? მოდით მე დავიწყებ იმით, რომ მის ლოცვა უწმინდეს ლოცვა კურთხევით 1999-ში ხო დაიწყო წმინდა ნინოს გზა. ამ გზაზე ვინც ლოცვით მსვლელობაში მონაწილეობდა დღეს ბევრი მღვდელმთავარია მათ შორის. ასევე ანდრია მოციქულის გზა 2000 წელს სიმბოლურად იყო უამრავი ადამიანი, მთელი სულიად საქართველო მოვიარეთ, დასავლეთ საქართველოში ანდრია მოციქულის გზა იყო, წმინდა ნინოს გზა აღმოსავლეთ საქართველოში და ერთდროულად დასავლეთში ჩვენ ვიყავით ქვემო სვანეთში საგერ ლენტეხის ეპარქიაში და წმინდა ნინოს ხატი ბრძანდებოდა აღმოსავლეთში და ერთდროულად ერთ დღეს ორივე ხატს წამოვიდა მირონი. ეს ხატები ანდრია მოციქულის ხატი ბრძანდება სიონის საქართველოს ტაძარში და წმინდა ნინოს ხატი ბრძანდება ღვთისმათა მონასტერში. ეს ხო სასწაულია? მე შემოკანლის გზა აფხაზეთიდან ვარ ჩვენ და თქვენ ისიც ამ ჯგუფს ქენ ზვალეთ მეგახლავართ უკვე მეექვსე წელია წელს რომ ამ მსვლელობას ვაწარმოებთ და ვთხოვთ ღმერთს, რომ ნაციონალურ კანონის ლოცვით დაგვაბრუნოს აფხაზი, დაგვაბრუნოს აფხაზეთი. ასევე ეს ახლა დოდო გარეჯელის გზა. დააკვირდით ქაბატონ ელისაბედ. აი ფეხით ლოცვით მსვლელობის შედეგი რა არის? მამა დავითმა გარეჯელმა საქართველოდან იერუსალიმამდე იმოგზაურა ფეხით. მერე იერუსალიმში არ ჩათვალა სიმდაბლის უმაღლესი აი ფორმა გამოხატვის. როგორ შევიდეო, არ შევიდა იერუსალიმში და თქვა რომ მე როგორ დავაბიჯო ჩემი ფეხებიო იქ სადაც ჩემი მაცხოვარი იესო ქრისტეს დაიარებოდაო. და არ ჩათვალა ღირსა თავისი თავი და იმოჩა ღამე გაათენა და აიღო სამი ქვა, უბრალოდ სამი ქვა აიღო ჩაიდო ჯიბეში და წამოვიდა საქართველოში და პატრიარქს ეცხადება ანგელოზი ატეკი ეუბნება და სადი ერთი ქართველი მერია ჩამოსული მთელი რუსების მარნი წაიღო საქართველოშიო. რა თქმა უნდა მივიდნენ კურთხევა აიღეს და ორი ქვა გამოართვითო და ერთი გაატანეთო. ნახეთ წმინდა მამა ჯერ ასურეთიდან ჩამოდის საქართველოს აი ფთიშობლის უხეთ ქვეყანაში ფთის კურთხევით და მადლით აქ ხო ფთის სიყვარული და წყალობა უნდა დავინახო და დედა ფთიშობლის. მერე მამა დავითი მოღვაწეობს აქ თაწმინდაზე და თბილისში ხადაგებს და თბილისში მას ცილი დასწარეს გახსოვთ ეს სადაც დღეს ქაშქვეტის ტაძარი არის ხო. შემდეგ ის იმისთვის რომ გამოცხადდეს ეს ფთის უდიდესი მადლი და ამ დიდი მამების ლოცვა მიდის უდაბნოში და უდაბნოში როგორ უნდა გამოცხადდეს აი ამ ქვის მადლი რო ჩამოაბრძანა მადლის ქვა რო ჩამოაბრძანა ეს ერთი. მეორე თქვენ იცით ეს მსხოვრებიდან რომ ურჩხული რომ გამოვიდა და ცხოველებს ჭამდა და მას ზეციდან ანგელოზმა ის დაამარცხა ანუ ცეცხლი ჩამოვიდა და დაწვა და ეს ურჩხული სიმბოლურია. ეს არის ის ჩვენი ჩოდვები, ის ბოროტი ზალა, რომელიც ებრძვის საქართველოს და ეკლესიას და მამა დავითი დამწუხრდაო, რატო ქენიო და ნუ დამწუხდებიო, ანგელოზი ეუბნება რომ ესო მერე ზღვაში წავიდოდაო და ხალხს დაღუპავდა. ანუ ზღვა ამ შემთხვევაში იგულისხმება კაცობრიობა და დაღუპავდა, ანუ ბოროტის ის მანქანება ზუსტად არის დაღუპვისა ხო მისი მიზანი. აი სად გამოჩნდა მამა დავითის მისი სასწაული მადლი და ის დიდი სიდიადე, რასაც ქვია უდაბნოში მომლოცველი მამის ლოცვა. და ჩვენ როგორც მადლიერი ერი, აი მიუძღვენით მამა დავითს მის საპატივცემულოდ, რომ მამა დავითი გვიშუამგლოს მეტის წინაშე ილოცოს ჩვენთვის, რომ ღმერთმა გვიშველოს და ეს სინანული, ეს ლოცვა შეიწიროს, რათა უფალმა ღმერთმა აკურთხოს ჩვენი ქვეყანა, დალოცოს ჩვენი ერი და გააერთიანოს და გაამთლიანოს დედა ეკლესიის წიაღში სულიერად და ტერიტორიულად ჩვენი ქვეყანა გაამთლიანოს.
ამინ, ძალიან დიდი მადლობა, мама გიორგი, რომ მიიღეთ მონაწილეობა ჩვენს გადაცემაში და იმეც ვიტოვებთ, რომ როდესაც დაბრუნდებით ამ მსვლელობიდან, უკვე შთაბეჭდილებებსაც გაგვიზიარებთ. წარმატებას ვისურვებთ. დაგლოცეთ. გმერთვა დაგლოცეთ, გაგახაროთ. შევახსენებ მაყურებელს, გვერდთვებოდა კოდორის ხეობის მთავარანგელოზთა სახელობის მამათა მონასტრის წინამძღვარი არქიმანდრიტი გიორგი გურჩიანი. შეგახსენებთ, რომ დღეიდან დაიწყო მომლოცველობითი მსვლელობა დავით გარეჯის გზა.